ირაკლი. თამარი წავიდა კონსულტაციაზე. ხო. ხო და მარიკა სახლში ისეთი სიჩუმე ჩამოვარდა, შემეშინდა და შემოვედი. კარგია, ლაშა რო შემოხვედი. ისეთი გემრიელი ხვეზელები გამოვაცხი, მოდი უნდა დაგპატიო. არ მინდა. მინდა მარიკა იყოს მე ისე ტელევიზორს უყურე ხო ხო შეიძლება ტელევიზორი შეიძლება როგორ შეიძლება და ჯექი უყურე და ჯექი მიდი ირაკლი ჰა ჩამეთე რა ტელევიზორი პულტი სად არის ა ჩართული ტელევიზორის ყურება გინდა მე რა დააკონკრეტე ხომ მე გაცვა ხო ხო მიდი ირაკლი ჰა რატი სამ ტელევიზორს რატო შიშინებს არ მუშაობს არაჯერ გასნიშნავს არაჯერ. გასნიშნავს და ის კაბელი გავაუქმე. კაბელი რომ ქონდა, ხო გახსოვს? ხო. ის კაბელი გავაუქმე და ეხლა ველოდები რა, იმაზე გადავდივარ სირქნეთზე. ხო. ხო, მოვლენ ახლა და უნდა დააყენონ და მე იმუშავებს და მანამდე იჯექი და უყურე ამ შიშინს. და ნუ შეიძლება. ლაშა. ხო. შენ მოდი შეთი და შენ არგი და თქვენ სიკნეთის დაყენება, იცი რა კარგი რამეა. ესე იგი აი რამე გადაცემა თუ გამოგჩადა უყურე. ესე უკან გადაახვალ და თავიდან დაждები და უყურე. აბა. მართლა? ხა. ისე მარიკა, ძალიან გვიან რო გადაახვიო შეიძლება? აი ეს გადაცემა რო იყო მომწონდა, ილუზიონი. ირაკლი, აი ეს არის ჯანსაღი იუმორი. აბა ის კი არა, შე რო თქვი, ეს ღვეზელები, ღვეზელებია თუ ტალახია? კარგი ხო, კარგი, რატო არ ექნება გადაცვალე ჯანსაღი იუმორი? რატო ვერ მოიფიქრებს რა, სამსახურში დადის, რა მესაკეთებს თუ რა, ზის მთელი დღე ჭამსვავს უყურებს ტელევიზორს. ჯანსაღი იუმორი აქვს. ნუ, აი მე ერთი სული მაქვს. ერთი სული მაქვს, როდის დააყენებენ სიკვნეს. იცი რომელი გადაცემები მინდა ნახო, აი ჩაუჯდები და იცი რა, აი კულინარიაზე რო არის, ხო იცი? აი სიამოვნებით აჟდები და უყურებ და ხო, ხო, უყურე და უყურე. რო უყურებ გადაახვიე თავიდან უყურე მე რო დამთავრდება კიდე გადაახვიე კიდე თავიდან უყურე და კარგად დააკვირდი კარგად დააკვირდი სადილს რა საყრის მზარეული ვანილს თუ მარილს და თავგამშრის თუ ხახვს აი ეს დააკვირდი ძალიან ხო ხო მერე кайფა ძალიან იყო ისე მე მომეწონა ძალიან მაქს ინტერნეტის ამბავი და იცი რა ირაკლი რომ მოვლენ დასაყენებლად დამიძახე მეც და ჩემთანაც დავაყენებინებ კარგი კარგი და მე დავლიოთ კი, კარგი, წავედი მე სამსახურში. ამათარეთ, ამახე, გამიქეცი მე. ხო, მარიკა, ეს გამატანე რა, გვეზელები ძალიან ხო შესვენებაზე შევჭამ. მე, მე, რა კეთილი ხარ ირაკლი. მომისმინე, რამდენი გინდა? ყველა. და აი ფიცოდი. ფიცოდი რომ გემრიელესი გვეზელები გამომივიდა. გინეთელი. გინეთელი. ირაკლი, მართლა გემრიელი გვეზელები გამოვიდა? არა კაცო, რა გემრიელი გვეზელები გამოვიდა, რას ლაპარაკობ? უბრალოდ ახლა რომ მოვა ის სიკნეთის ხალხი და ეს გამომასპინძლდეს ამ გვეზელებით, სიკნეს დამიყედებენ კი არა? თუ ვანს გათიშავენ რა ხოლმე. ესე იგი 10 კუთხური 12 აუტი პენალი ვერ გაიტანა. ძალიან კარგი. გასართობიც დღეს მაქვს. მოხვედით? მოხვედით, ხაბარ აუ ექიმთან. ბიჭია? აა, ესე იგი გოგოს ველოდებით. არ ვიცი. კეთებან. ბატონო. მოდი ერთ შენ ამიხსენი, იყო მომახოს ძალიან დაცხა. აი მე მართლა. მართლა ძალიან ცხელა ლაშიკო. მოკლეთ ლაშიკო. ვიყავით ექოსკოპიაზე, მაგრამ არ ვიცი, იცი, აი სქესი ხო ბავშვის სქესი არ გამოჩნდა. რაღაცა ისე უცნაურად ისეს პატარა რომ არ გამოჩნდა ბიჭია გოგოა, ვერაფერი ვერ გავიგეთ. მე წავალეთი ბავშვებს და ვხედავ რა შვებიან. თან რაღაც კი კარგი ახალი სიმღერა მოვისმინე და ხედავ შეუტანე ეს ბავშვს. მიდი შენ შეუტანე და მე აქ დაგელოდები და მე გავიდეთ საქმეზე ბარემ და სამაგიეროდ, სამაგიეროდ ლაშა.
ვაი ეს პატარა ხელები და ფეხები დავინახე თუ აი ეგ ხელები და ფეხები იქნება რო დაგიშენს კამპეტები მომიტანეო ეხა ისე მე გოგო მინდა გოგო მინდა ო ეთქობა თამარ გაიგო რო გოგო გინდა და დაგემალა შეეშინდა ხო რას უყურებთ რას უყურებთ რას უყურებ და ეს ფეხბურთს უყურებ ფეხბურთს მოიჭმოიჭა გეკოტები თამარ ერთად დავსხდეთ რა ერთად დავსხდეთ და უპიყარე შენგი რა ხავანი ძალიან მაგარი თამაშია თამარ ძალიან და უყუროთ ერთად დავსხდეთ გამეორება და გამეორება ვერ ხედა პირდაპირ რა წერია პირია რა დაგებ ო აჰო ნაჰა ნახე რა, ნახე რა. რა მაგრა გაცდა რა თამარ, ა? ხო, გაცდა, მაგრამ თამარ, ნახე ახლა ის ფეხი აუწდება. მართლა ასტინა ფეხი. ნახე. ფეხი ასტინა თამარ, მაგრამ მაგარი პასი გამოვიდა, რა გინდა? რა გინდა? მშვენივრად არა? ხო, მაგრამ წაიქცევ ახლა. ვა. წაიქცა. ო, წაიქცა, წაიქცა. ხო. როგორ? ნახე, ნახე ახლა, ნახე გადაუბრუნდება ფეხი, შეხედე, შეხედე, შეხედე. აი, აი. აჰა. აჰა. წინასწარმეტყველი ვარ, რა, წინასწარმეტყველი. წინასწარმეტყველი კი არა, თარსი ხარ. ხო. ესე ამდენი რამე როგორ დაემთხვა რა? რა დაემთხვა? რა დაემთხვა? დაუბნები წინასწარმეტყველი ვარ მეთქი. წინასწარმეტყველი არა ეს. წინასწარმეტყველი ვარ. აი, აბა ეხა მითხარი მაშინ რა მოხდება? მითხარი აბა ეხა. ახლა? მიდი, ხო. 10 ნომერი კუთხეს მოაწვის. ფაინი. აჰა. აჰა. 10 ნომერი აწვის. თამა, წინასწარმეტყველი არ მართლა ეს, აჰა. რა არის? ეხლა ეთქობა ამას უსაქმურობით, რაღაცა გარკვეული ტვინის უჯრედები გაეხსნა ან მესამე თვალი, რა ვიცი, აბა ეხლა. მოიჭა, აჰა, პენალია. პენალი დადეს, აჰა. აბა სანამ დაარტყავს, ჩქარა მითხარი რა მოხდება, ჩქარა. კი ბატონო. 7 ნომერი დაარტყავს, ძელს მოარტყავს, შემდეგ დამატებაზე 10 ნომერი და ისიც აცილებს. აჰა, 10 ნომერი, ისიც. ვა. აი, მეტი. გეუბნები წინასწარმეტყველია რა თქმა. ვაიმე, ლაშა. აბა გოგო მეყოლება თუ ბიჭი. აა. თამარ, მე ვარ ტელე წინასწარმეტყველი. აა. ეგეთი განხრა არის წინასწარმეტყველებაში. აა. და შენ ადრეც გქონდა ამის უნარი? არა. 1-2 საათის წინ დავაყენე გონებაში. აჰა. კი. აქ ვიჯექი? ხო. ჩამეძინა. ორი კაცი შემოვიდა. ვა. ლურჯი მაისურები ეცოთ. დადიოდნენ, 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 თან მელაპარაკებოდნენ, თან რაღაცებს ხლართავდნენ ოთახში. ვა. ხო და წავიდნენ. აი მიჩი და შეფიში. ხო, მაგრამ წავიდნენ თუ არა იმის მერე გამეხსნა ეს ტელეწინასწარმეტყველობა. აბა. ვა. ვაიმე, როგორ ხდება? ვაიმე, გადავიდი რა. ხო, ნახე ახლა ყურე შეგა ყვითელს მიიღებს. აჰა. აჰა, ეგ არის. ლაშა, ხცია. აი, მოდი აბა, ტელევიზორის გარდა, სად რამე ისე ზოგადად? სხვა რამე იწინასწარმეტყველი აბა? სხვა რამე? ხო. არ ვიცი რამდენად გამომივა, მაგრამ ვცდი. აბა მეტი. აა, ახლა გამოვაკეთებანი. ხო. ხო და სადილს მომიმზადებს. კოჩიტები და ზღარბები, დედი კოჩიტები და ზღარბები. კარგი, კარგი, მე მოგიყვები ჟირაფსი, კარგი. ლაშიკო. არხია. ლაშა არხია. მე ხლა გავალ სამზარეულოში, კარგი ყველი, მაგ კიტრი პამიდორი მჭაც გამოვაცხობ, კარგი ჭყიტილობიო მაქვს და ერთად ვისადილოთ. აბა ხელები დაიბარეთ, ჩარა. ჩარაკები დაიბარეთ. ვაიმე. ვაიმე, კეთინო. ბატონ გოგო. არ მიდო მესაჯი, მელი რა. გამო. გასახე. თქვენ კი არა, მე გადავირევი. რა ნერა დაემთხვა. მარიკა.
დიდი ბოდიში ქვია რომ გაწუხეთ და ხო რაღაცა დაამერიდება, მაგრამ დღეს მე და თამარმა სერიალს ვერ ვუყურეთ ხო და შეხომ არიცი რა მოხდა, მარიკა. არა, ქეთევან, არც მე არ მინახავს, მაგრამ აი ხლა ვუყურებ და მოდით ერთად უყუროთ. ეხლა ოი, გამეორება? არა, თამარ, რა გამეორება? ჩვენ ხო დავაყენეთ სილქნეთი, ხო? ხო და გადავახვიე და ახლა ვუყურებ. ისეთი კარგი რამეა. ესე იგი გუშინ წინდა იმის წინ რამე თუ ვერ ნახე, შეგიძლია გადაახვიე და თავიდან ნახო. თქვენც ხო გაქვთ ისე? არა, მარიკა, აბა ჩვენ საიდან? როგორ ჩვენგან ხელოსნები ლაშამ გაიყვანა მერე თქვენთან და დააყენა სილქნეთი? მოიჩა ხა ის რაღაცა ლაშ რო გადაახვევ და უყურებ? ხო, ჯერ დააყენეს ჩვენთან, მერე გავიდნენ და დააყენეს თქვენთან. ვაი მე ჩვენთან, ჯერ თქვენთან, მერე ჩვენთან. თამრი, ვაი მე როგორ მოგვატყუა? გესმის? მოგვატყუა თამრი, გეფიცები? შენ მოგატყუა და ჩემ ქმას 200 ლარი მოუგო, გეტყვი წინასწარო. გეტყვი რომელ ქვეყანაში რა მინდი და ტემპერატურა იქნება? მაგას ვაჩვენებ ხოლმე ტემპერატურას. გეტყვი წინასწარ რა მოუვა შენგან? მაგ მოიცადე ერთი წუთი, ჩემი მეუღლეა უხეთქული. ბოდიში რა, მარიკა, დიდი ბოდიში.